Salami ყველას, გრძელდება ჩემი პატარა online masterclass-ი სხვადასხვა ალკოჰოლური სასმელების და კოქტეილების შესახებ. Მე ვარ რომა სუვარიანი, პერნო რიკარის ბრენდის წარმომადგენელი საქართველოში და ასევე კოლეჯი იკარუსის ლექტორი. დღევანდელი ჩვენი თემა იქნება იქიორი ბეხეროკა, რომლის მაგალითზე მარტივად აგისხნით თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ სასმელს ლიქიორი დაერქვას. Აგრეთვე გავიგებთ ლიქიორის დალევის წესს და მოვამზადებ მარტივ გემრიელ კოქტეილს ბეხეროკის ბაზაზე. Termini liquori, rat latinura citres nishnaus, pirulat gavsel da frangi berebis mier, mashem de grodesat samprunal balahebis gandamza de bom tsare nakenshi, kaplis damateba daizres. Tres days of it kilikiori armuat can see set alcohol sasmals, romelis zirita mzadeba maceratis methodit, da 8 liter sasmals, minimum as gram shakar shades house. Ხოლო რაც შეეხება შაქრის დასაშვებ რაოდენობას, მაქსიმუმ 400 გრამი არის 1 ლიტრზე. ჩეხეთის ალკოჰოლურ სავიზიტო ბარათებს შორის კი ბეხეროკა ერთ-ერთი ცნობილი ლიქიორი არის, რომელსაც 200 წლიანი ისტორია გააჩნია. Sasmal Saheli Aptiakari Josef Becheri Sabatim Samuel Chiarquez, Romelmats Atas Ruas Schwitzels, Sampunal Balahebizgan, Sajmis Momnelebelitz Amali Muamzada, Missits Wetobit Gakigo Daizma. Mogvianebit Kimisma Schwilma, Jan Becherman, Sampunal Nakeni, Likurat Gadaketa, the Miss Yarumatuli Gemu, Helm Sopios Gatsna. Ბეხეროკას ორიგინალური რეცეპტი დღესაც საიდუმლოდ ინახება. ცნობილია მხოლოდ ის, რომ მის შემადგენლობაში 20-ზე მეტი სხვადასხვა შრალი ხილი და ბალახი შედის. იქიდან 4 ინგრედიენტი მოგროვილი არის ჩეხეთის ტერიტორიაზე, ხოლო დანარჩენი ინგრედიენტები მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან არის ჩამოტანილი. ზუსტი შემადგენლობისა და პროპორციების ხელახლა შექმნა შეუძლებელია, ამიტომ დღემდე ბეხეროკა რჩება უნიკალურ სასმელად. Რაც შეეხება დალევის წესს, სასურველია წინასწარ გააციოთ ბეხეროკა და მიირთვათ აი ესეთ შოტგლასში ლაიმით. Ან და შეგიძლიათ მიირთვათ აი ესეთ ლიქიორის პატარა სივრცეში. Ალკოჰოლის შემცველობა არც თუ ისე დაბალი აქვს, 38 გრადუსში ადგენს. Რაც შეეხება არომატებს და გემოებს, ძირითადად მკვეთრად იგრძნობა მიხაკი, დარიჩინი, ციტრუსის არომატი და ქიშმიშის ნოტებიც აქვს სადღაც ბოლოში. Აგრეთვე შეგიძლიათ გააზავოთ უკვე ტონიკთან ერთად. ორმოცი მილილიტრი ბეხეროკა. ტონიკი. Სხვადასხვა კოქტეილი გახდა პოპულარული მონრეალის გამოფენის დროს 1967 წელს. ესეთი მარტივი კოქტეილი სახელწოდებით ბეტონ. ეხლა კი მოვამზადებ კოქტეილს სახელწოდებით ჩეხმეით. არ გამოტოვოთ. Პირველ რიგში როგორც ყოველთვის გავოციოთ კოქტეილის ბოკალი და შეიკერი. ოცდაათი მილილიტრი ბეხეროკა. ოცდაათი მილილიტრი ავანა კლაპ. ათი მილილიტრი ნუშის სიროპი. ათი მილილიტრი ლაიმის ფრეში. და შევავსოთ 20 მილილიტრი ვაშლის წვენით. ეს ყველაფერი ავა შეიკეროთ.
გავფილტროთ კოკტეილის ბოთლში. Დავამატოთ პატარა კინული და გავაფორმოთ ლაიმის ცედრით. Ჩვენი კოკტეილი მზად არის მეგობრებო, სახელწოდებით Checkmate. Არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა არ გამატოვოთ შემდეგი მასტერკლასები. Მე კი დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.